გამარჯობათ ბატონო, საით თქვენი სახე და გვარი რომ წარმოგიდგენთ მაყურებელს. ფინ ვარგასი. გამარჯობათ ბატონო ფინ, რა მანქანით ხართ დღეს წარმოდგენილი ორივე სიტყვით რომ გითხრათ თუ შეიძლება. M3 C46 2000 წელს გამოშვებული. კარგია. და რა განასხვავებს თქვენ მანქანას აი სხვა მანქანებისგან, რომელიც უხვად გვყავს დღეს დაგვეთანხმებით? ჩემი აზრით ეს მანქანა არის ცოცხალი ლეგენდა. სხვა მანქანებისგან განსხვავებით. ბევრი კარგი მანქანა არის, მაგრამ ეს მაინც გამორჩეულია ჩემი აზრით. და 10 ბალიანი სისტემიდან რამდენ ქულას დაუწერთ? 100. ოჰო, მომწონს თავდაჯერებულობა. ამ მანქანის გარდა, ერთი მანქანა რომ აირჩიოთ დაუშვათ გასამარჯვებლად, რომელი იქნებოდა თქვენი აზრით? მე. ამ მანქანებიდან რო ავირჩიო ერთი მანქანა? აი ჩემ გვერდით მდგომს ავირჩევდი. მიცუბიში რა მაგარი ევოა. კი ბატონო, კი ბატონო. კარგით, წარმატებებს გისურვებთ მაშინ და მადლობა. დაგიბრუნდებით შეფასების შემდეგ. კარგი? გაუმარჯოს. წავამყევი, წავამყევი. გაუმარჯოს. მე ფასი რა გამაქვს? მაგარ ვიდრე. მე ვიყიდე 3 და 7-ში. აი მანქანა თუ აქეთ, აი აქეთ. მაღლეს ვიყიდება თუ ისე? მაზდა მყავს ჯესკოვა, მაზდა, მაზდა. აბა, აბა, ნახე. ო, ეს კარგია. ორი წამი, ორი წამი გავამზადეთ მაინცა. ცოტა განათი ცოტა წინ წამოვწირი. აი ეს ასე ესე დატოვეთ, კი, კარგი, კარგი. აი ეს ფარები ადის ჩადის ხო? ესე კაპოტი რო ავხადო ბარემ. ფარები კი ეს ჩემ მანქანა. კაია, კაია, კაია. ესე? არა, არა, დაფარე ცოტა. კაი მაინცა. აქ ფარების ფერი დახატავდა მანქანას. ხო, იქ წითელი ან რაღაც კაი, ეგეთი. კაი, მაგას ფერი მაქვს. კაი, მე მიწევთ რო კიდევ ერთ მონაწილეს ავარ, ვთქვათ რა მაყურებლებო, თუ შეიძლება გავეცნოთ მაყურებელს. მოგესალმებით, მოგესალმებით, საბა მოტისანტი. გამარჯობათ ბატონო საბა, თუ შეიძლება ორივე კიდე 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 მანქანაზე. კიდე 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 მანქანა კიდე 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 რა ვიცი, დღეს ვიყიდე სხვათა შორის და დაიმთხვა როგორც ჩანს. დღევანდელი ის იმედია ამის მოგებაც დიახ. და რამე დიახ, დიახ, რამე განსაკუთრებული ხომ არ აქვს გრძნობს მანქანას, რაც გამოარჩევს სხვა მანქანას? აი აქ გადავათვალიერე და როგორც ჩანს ასეც ყავს ეს მანქანა და კიდე განსხვავებული ის არის, რომ რა იაფი არის შედარებით. და როგორც ვიცით, ამ მანქანას ფარები ეწევა, კი, კი. ქვემოთ. შემიძლია განახო. დიახ, დიახ, დემონსტრირება რომ მოვახდინოთ. კი ბატონო, ძალიან კარგი. დიახ, დიახ, ძალიან ლამაზი მანქანაა ჩემის აზრით. და თქვენ რამდენ ქულით შეაფასებდით 10 ქულიდან დღეს? 10 რა თქმა უნდა, 10. და ბოლომდეა გაძლიერებული თქვენი მანქანა. კი, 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 კიდევ აპირებთ მის შეცვლას. აა, ამ მანქანაში ვინ ეძევა? და ამ მანქანის გარდა დღეს ერთი მანქანის არჩევის საშუალება რომ გქონდეს, რომელიც აიყვანდით სახლში? S60 რა თქმა უნდა. აჰა, S60. კი ბატონო. კარგით, წარმატებებს გისურვებთ. დაგიბრუნდებით შეფასებების შემდეგ. ეს ასევე, კი ბატონო. კარგად ბატონო. ბატონო ჯონი, აქეთ მობრძანდით. დიც. აი ერთი აი ეს Porsche-ს რო დავწერთ. ამ Porsche-ს. კარგი ხო და? ო, გოვში ყავ? იქ არ უფრო უფრო ვაფშე სხვა. არ თეთრი მყავს. შენი ხო არ არის ასე? კაი, შემდეგი წამ. აი შავი, შავი. ავრელიო, ავკავარ ცოტა ხანი, კაროჩე ერთი 20 წუთია. არ ჩანს თორა შავი. არ ჩანს. კაი, შემდეგი. იჯობია. აი წამ ჯონი, აქეთ წამ ჯონი, ჯონი. აი GTR, GTR, GTR. ეს ლურჯი მანქანა ჭირდება. არა, არა, ბიჭო, ჩვენ მანქანა. ტვინ ტურბო. აი ეს კაი არის, პატრონი, ამის პატრონი, არ ჩანს? პატრონო, აა. პატრონო მანქანა არის. ე, ყველა მაგ მოსახლეობას რა და იქ. ზღრად ლამაზი და სად ეს აი ჩარჯერი კაია, ჩარჯერი ვაყენე. აი ეს კაია ჩარჯერი აი. ჩარჯერი ცოტა მოსაწყობია. ბევრს ყავს, ძალიან ბევრს ყავს. მაშინ ჩემ მანქანა რო შენი რომელი? ესაც რა ლამაზია ნახე. აი ეს. ყვითელი? ოქროსფერი? აი ეს რუჯი, რუჯი. რუჯი? მოდი, მოდი ჩავწირო. მე ფერები აა. ვარ მანქანაში. ცოტა რიჩი აქ არის. და კიდევ ერთ მონაწილესთან გადმოვინაცვლეთ, თვითონ ტელემაყურებლებო. გავეცნოთ თუ შეიძლება მაყურებელს. მოგესალმებით, მოგესალმებით. მე ვარ ჯემალ ტყაბლაძე. ეს არის ჩემი მანქანა BMW. კონკრეტული მოდელი თუ რომ უთხრათ მაყურებელს. E92-ია, ბატონო. დიახ. და რა გამოაცვიებს დღეს თქვენ მანქანას სხვა მანქანებისგან? მე ვფიქრობ უფრო ლამაზი და მომხიბვლელი ვიზუალი აქვს ამ მანქანას სხვა მანქანასთან შედარებით. დიახ. და რამ გადაგაწყვეტინათ ამ ფერების კომბინაციის არჩევანი? ჩემთვის მაგალითად ძალიან ლამაზი ფერი არის. მე ვფიქრობ, რომ ამ ფერებმა ჩემში სილამაზე გამოიწვია და მის, რა ქვია, დამოკიდებულება რა. გამიშვი ხელი. დიახ, დიახ, ძალიან მე პირადად ძალიან მომწონს ფერების შეხამება. და რამდენ ქულას დაუწევთ თქვენ მანქანას დღეს? 10-დან 10 ალბათ. ან თქვენთვის ეს გენი რა მიღება? ეს იმენა მაგარი პიზდეცი მანქანაა ბრატ. ო ბატონო, ვერ გავიგე. იდეალური მანქანაა ეს თქვენთვის? ცოტა კიდე რაღაცას დავამატებდი უფრო, მაგრამ ბატონო, ბევრიც არ აკლია იდეალურობამდე. უი, ბოდიში, ბოდიში, ბოდიში. კარგი. ეს ისე მანქანა არის. ერთი მანქანა არ არის, იქ არა. რომ აირჩიოთ. აი სახლში რომ მიკავეთ. 231 შენია? დიახ. რომელი არ გახსოვს? აი, წეღან იქ რო იყო, რა ქვია, 46 რო იყო, რო ჩავწერეთ, ეგ იყო მაგარი. კი ბატონო. კარგით, მადლობა წარმატებებს გისურვებთ. კარგით, ასევე. კარგად. ვსო, მორჩით..